მოგესალმებით ვით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. Ჩვენ ვიმყოფებით ტარო სარხზე და თქვენთვის გაიშლება დიდი და პატარა ლენორმანი ესეთები ასე თემაზე. Რა მნიშვნელოვანი ამბებით იქნება აღსანიშნავი ახალი წელი? Რა მნიშვნელოვანი ამბებით იქნება აღსანიშნავი ახალი წელი? Როგორ შეიცვლება ახალ წელს თქვენი ცხოვრება? Რა მიმართულებით შეიცვლება? Აბა ვნახოთ. Რა მიმართულებით შეიცვლება თქვენი ცხოვრება ახალი წლის დღეების მერე? Ნახოთ აბა როგორ ხედავთ თქვენ ეხლა ლენორმანი როგორ ხედავთ. რვიანის კვერთხები ჩანს. რვიანის კვერთხები ეს არის სიტუაცია, როცა შანსი უჩნდება ადამიანს. რაღაცა კარგი შანსი, რომ ის განავითაროს. Თუმცა იმისათვის რომ განავითაროს, რაღაცა ბარიერია, წინააღმდეგობა. Დიდი სურვილი გაქვთ, რომ ეს განვითარდეს. Და სხვადასხვა არის კიდევაც პერსპექტივა, რომ არა აი ეს დიდი წინააღმდეგობა. Ვნახოთ აბა ამ წინააღმდეგობას როგორ გადალახავთ თქვენ. Რამდენად არსებობს ამ წინააღმდეგობის გადალახვის პერსპექტივა. Წინააღმდეგობას გადალახავთ იმ შემთხვევაში, თუ თქვენ გაეთიშებით რაი რაღაცას. Რაღაცასთან ერთად მოდიხართ თქვენ, ან ვიღაცასთან ერთად. ვიღაცასთან ერთად მოდიხართ აი ამ გზაზე. Შეიძლება ეს ვიღაცა არ იყოს, ან რაღაცა იყოს, რაღაცა სიტუაცია, რაღაცა საქმე იყოს, ამ საქმესთან ერთად მოდიხართ. Შეიძლება იყოს ეს ის გარემო, სადაც ცხოვრობთ. Მოკლედ, რაღაცა სიტუაციასთან, რაღაცა გარემოსთან ერთად, ვიღაცასთან ერთად, აი ესე მოდიხართ. მოდიხართ და მხოლოდ იმ შემთხვევაში მოხდება, აი ამის რეალიზება, აი ამ რაღაცა პერსპექტივის, რაღაც კარგი, ბედნიერი პერსპექტივის რეალიზება, თუ თქვენ გაეთიშებით აი ამ რაღაცას, რომელთანაც ერთად მოდიხართ. მოდით ვნახოთ აბა როგორ ხედავს ლენორმანი ამ რაღაცას, ან ვიღაცას თქვენს გვერდით ახალ წელს, ახალ მომავალ ახალ წელს როგორ ხედავს თქვენთან. აქ არის რვიანის თასები. Ეს არის ინტუიციური კარტი. Იცით რა არის, ყველაფერზე პასუხები გვაქვს ჩვენ. Თქვენ როგორ ფიქრობთ აი ამ სიტუაციას, რასთანაც ერთად მოდიხართ თქვენ ეხლა? Ან შეიძლება ადამიანი ქმნიდეს ამ სიტუაციას, ან ადამიანთა ჯგუფი, ან რაღაცა გარემო, სადაც თქვენ იმყოფებით. Როგორ ფიქრობთ აი ამ სიტუაციას თქვენთვის რა მოაქვს? დაბრკოლება? Ჩემი აზრით დაბრკოლება. გაბრკოლებთ უბრალოდ აი ეს რაღაცა სიტუაცია. Თქვენ გაქვთ შანსი ბედნიერების, მაგრამ ვინაიდან და რადგანაც თქვენ მოყვებით აი ამ რაღაცას, ერთად მოდიხართ, თქვენ და ის სიტუაცია, ამიტომ თქვენი გამარჯვების შანსები აქ კლებულობს. Არადა რა ხდება, იცით, დროულად უნდა ჩამოშორდეთ აი ამ რაღაცა სიტუაციას. Დროულად უნდა ჩამოშორდეთ, რომ აი ამისი განვითარების, აი ამ ბედნიერების შემოსვლა დადგეს თქვენ ცხოვრებაში. მოდით ვნახოთ აბა რა სახის ბედნიერებაა ეს. რა სახის ბედნიერებაა ეს? ეს ბედნიერება უკავშირდება მამაკაცს. Იმედი გაქვთ თქვენ, რომ ყველაფერი ისე იქნება, როგორც გინდათ.
Diah. Da ikneba kidevats ise rogorc gindat. Ai am perspektivas. Განვითარება ექნება მხოლოდ მაშინ, თუ თქვენ გაეცლებით აი ამ ძველ რაღაცა სიტუაციას, რომელთანაც ერთად მოდიხართ. Ხო, ხვდებით, რასაც ვამბობ. Და ნახეთ რა ჩანს. Აი ამ რვიანის კვერთხებს მოყვება აი ეს. Იმედი გაქვთ, რომ ყველაფერი ისე იქნება, როგორც გინდათ და მართლაც არის დიდი პერსპექტივა, რომ ისე იყოს, როგორც თქვენ გინდათ. Სიყვარული, რომანტიული ურთიერთობა. Ნახოთ, აბა, მე მაინტერესებს ჩვენს კეთილ ლენორმანს რა პასუხი აქვს ამასთან დაკავშირებით. Ახალი წლის დღეების გასვლის მერე, აი ზოგადად ახალი წლის ახალ წელს როგორ ხედავს მთლიანად თქვენთან მიმართებაში. მთლიანად ახალ წელს როგორ ხედავს თქვენთან მიმართებაში. Ჩვენეთ ახალ წელს როგორ ხედავს თქვენთან მიმართებაში. Რა ცვლილებების პერიოდი დადგება, ესე იგი როგორ დავწერე, ერთი წამით, როგორ შეიცვლება ახალ წელს თქვენი ცხოვრება. Აი, როგორ შეიცვლება ახალ წელს თქვენი ცხოვრება. Რა მიმართულებით. Რა მიმართულებით. Ხალხის ლაპარაკი მოყვება ამ ცვლილებებს აუცილებლად. ჭორიკანა ხალხის ლაპარაკს. Რაღაცა მთავრდება. მომავალ წელს რაღაცა დასრულდება. Ეს დასრულება გამოიწვევს ხალხის ჩორჩქოლს, ხალხის მითქმა-მოთქმას. Და აი ეს დასრულება ეხება მამაკაცს, რომელიც მინდა გითხრათ, რომ ძალიან განრისხებული შეიძლება გახდეს. Მისი მრისხანება შეიძლება გამოიწვიოს. Აი ამ, იცით რა არის, რაღაცა მთავრდება ამ მამაკაცთან. Ამ მამაკაცის რაღაცა ცხოვრებაში, რაღაცა პერიოდი მთავრდება ამ მამაკაცის ცხოვრებაში. ნახოთ, აბა, და თქვენი კმაყოფილება. თქვენი კმაყოფილება მომავალ ახალ წელს. Თქვენი კმაყოფილება არის ძალიან დიდი. ბედნიერება ფაქტიურად. შვებით ამოსუნ თქვა. Დიდი ბედნიერება გელოდება თქვენ მომავალ წელს. Ისეთი ბედნიერება, რომ აი რასაც იმსახურებთ, იცით, აი წლების მანძილზე ბევრს იტანდით, ბევრს ითპენდით. Და თითქოს აი იმსახურებთ რაღაც, მოდის უკვე თითქოს დამსახურებული რაღაც მადლი კოსმოსიდან, სამყაროდან, დამსახურებულად, სამყარო გეფერებად და გიგზავნით აი ამ მადლს. Სავარაუდოდ ეს არის, აბა ვნახოთ, რა სახის მადლია ეს, რა არის ეს, რა მადლია. ეს უკვე იცით თქვენ რა არკანიც არის. ეს არის უტყუარი ბედნიერება. Ორი ისეთი არკანი ამოვიდა, რომ წყალი რომ არ გაუვა, ბედნიერება მომავალ წელს თქვენთვის მოაქვს. Დიდი ბედნიერება, დიდი კმაყოფილება. Რაღაცა თავდება მკაცრ დესპოტ ადამიანთან და სავარაუდოდ აი რომ გამოჩნდა, თქვენ ერთად მოდიხართ მეთქი, რო ვთქვი სიტუაცია ან ადამიანი, აი სწორედ ის არის. ის დესპოტი ადამიანია, რომელიც ეს ეხლა გამოჩნდა ბოლოში. თქვენ უნდა დაასრულოთ ეს ურთიერთობა, იმიტომ რომ ფაქტიურად უკვე დასრულებულია, უბრალოდ უნდა მოიშოროთ. Აი როგორც მოსაგლეჯი კბილი რომ ქონდეს ადამიანს პირის ღრუში და არაფერს მაქნისი რომ არიყოს ეს კბილი, ხო? და დროდადრო რომ ძალიან გტკიოდეთ. Აი რაღაც აი ესეთი სიტუაცია. არაფერში აღარ გადგებათ თქვენ ეს მამაკაცი, უბრალოდ გტკენთ გულს, განერვიულებთ თავისი დესპოტიზმით, თავისი ეჭვიანობით, თავისი უკადრესი საქციელით. ეს ადამიანი არის მოსაშორებელი. თქვენ უნდა გაემიჯნოთ ამ სიტუაციას.
და დადგება აი ეს ბედნიერება. Უბრალოდ უნდა დაიყენოთ აი ეს ბედნიერება და სულ ვამბობ ხოლმე რომ ჩვენს ხელშია ჩვენი ბედი და აბა როგორ არ არის ჩვენს ხელში თქვენი ბედი. Თქვენ რომ მოიშორებთ აი ამ პიროვნებას შეიძლება ხა ცუდ რაღაცას ვამბობ. Იცით რა არის? Aravin arvart valdebuli ro tavi shevtsirot vigatsas. Energovampiria tipiuri, drato aruna gashordet. Tipiuri energovampiri, moishore tavidan es adamiani. Mikhedos tavis tavs tviton. Tkven mikhedav tkvens tavs. Ai ak chas tkveni bedniereba mis gareshe. Ratom unda tkvat am bedniereboze uari me ver gavige. Ai ese chans nakhet, shegezlia daskrinot cheinakhot. Ქენს მობილურში და ეცადეთ რომ არავინ არ ნახოს, იმიტომ რომ ეს არის თქვენი, ვინც ფიქრობთ რომ ეხლა ეს არის თქვენი ინფორმაცია, რომ რაც ვთქვი თქვენთან მიმართებაში რეზონირდა და მიესადაგა თქვენს არსებულ სიტუაციას, ესე იგი ესეც თქვენია, ხო, ინტუიციურად გრძნობთ რომ შეიძლება დიდი ალბათობა, დიდი პერსპექტივა რომ აი ასე განვითარდეს სცენარი. დიდი ალბათობა. Ეს თქვენზეა დამოკიდებული. Აი ესეთი კარგი ინფორმაცია მოვიდა თქვენთვის. Ძალიან მიხარია, რომ ახალი წელი ვიღაცეებისთვის, ვიღაცეებისთვის არის ბედნიერების მომტანი. Რაღაც ძველი მთავრდება. სულის ტკივილამდე მისული რაღაც სიტუაციები მთავრდება და წარსულში გადადის და მოდის ახალი წლის დადგომასთან ერთად. Ძალიან ისეთი კარგი ინფორმაცია. Ძალიან კარგი ინფორმაცია, ფაქტიურად ბედნიერი წელი გექნებათ თქვენ, შემოკარგებო. ვისაც გენიშნათ ეს ინფორმაცია. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება აი ამ შვენიერი ინფორმაციის საპასუხოდ. თქვენი მადლიერება აუცილებელია პირადად თქვენთვის, რომ მთელი დატვირთვით იმუშაოს აი ამ პროგრამამ. ტაროსთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დროს საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. Თქვენივე ჩართულობით თქვენს შეკითხვებზე. მოგწერეთ Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში. ასე დამგვარად მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ღვთისმფარველობა და ისეთი წელი დაგდგომოდეთ, როგორიც გინატრიათ. გინატრიათ და ელოდებით. Tele cool de solit. Mama va să-l